დავით კირვალიძე არ გამორიცხავს საქართველოში გენადი ონიშენკოს ვიზიტს, თუმცა დეტალებზე ჯერ ვერ საუბრობს. სოფლის მეურნეობის მინისტრის ეს კომენტარი ინტერფაქსში გაკეთებულ განცხადებას მოყვა, სადაც რუსეთის მთავარმა სანიტარულმა ექიმმა განაცხადა, რომ რა თქმა უნდა მე ჩავალ საქართველოში, ჯერჯერობით ეს საკითხი საგნობრივად არ განიხილება, მაგრამ ასეთი გეგმა არსებობს. მისივე თქმით, როსპოტრებნაძორის ინსპექცია საქართველოში საშტატო რეჟიმში მუშაობს და რუსმა ექსპერტებმა ამ დროისთვის თითქმის ყველა ძირითადი საწარმო დაათვალიერეს. კითხვაზე კმაყოფილნი არიან, თუ არა ისინი ინსპექციის შედეგებით ონიშენკომ განაცხადა, რომ ამაზე მოსკოვში ექსპერტების დაბრუნების შემდეგ იმსჯელებენ. ფერი გამორიცხული, თუმცა კიდე გიმეროთ, ეს რა თქმა უნდა მხოლოდ და მხოლოდ მისი გადასაწყვეტია. როგორც მოგახსენებათ, ამჟამად დელეგაცია აქ არის, ხელმძღვანელი არის მოსკოვის მთავარი სანიტარული ექიმი, რომლებიც სამჯგუფოდ არიან დაყოფილები, დღეს კახეთში მზადდებიან და ხვალ დატოვებენ საქართველოს. რუსეთის დელეგაცია, ვის საქართველოშია, განცხადებას გააკეთებს მხოლოდ მას მერე, რაც ისინი დაბრუნდებიან მოსკოვს. ასე რომ და შემდეგ მეორე უნდა ჩამოვიდეს, ვინ არის ჩება ნაწილი ქარხნებისა, რომელსაც სურვილიანად გამოცხადებული, რომ მას მიიღონ მონაწილეობა და სადღაც ერთი კვირის, ათი დღის განმავლობაში ველით მეორე ჯგუფს, რომელსაც უნდა დაასრულოს ეს პროცესი მთლიანად.